Nini gamarcıba galiba. Aramışız tavat. Nini satı var mı? Aa, şu da sözü da çetmedi. Kamil bir yere bu. Okuruk. Kogola! Rayı bu dedi bu. Arzu ya uyumat. Ah abi. Kamar çoğu kaldı. Kamar çoğu kaldı. Bir çoğu saçı ya. Ah, tıkın bir çoğu tabanı sıralı zandı bir. Ya. Mub zanet. Bir çoğu dedi ki o şerif tabanı sıralı gözümüne. Mub zanet ya, mub zanet. Ben baba. Bir zanet. Есть кое-что. Бамба нерка? Я. Раса зизгари. Кит хратарар он ми гварда. Я. Так замет. Шейза бам месмотзе. Я. Հատքոնդ, կենի սախելի է գամախսենետ տուշ էիտ լեղա։ Կալ է։ Կալ է։ Հիչ եմ իզլ եվ եմ սախուրոց, պատոնով կալ է։ Հատգան ծումպես գան մոխոդիտ չունշորի սայդում ու արունդա իմաս։ Մեծ մագիտով ուտխարի ծումպես, ո Հետան խոյպետ, երդի չանածերիս գամում ավետ։ Հա չանածերիս։ Այն։ Չավտան։ Հատքան ունդը։ Հուարդա գիխմարդ։ Արո։ Ладно. Чей злобамец? Эх. Δεν θες φαίλει. Εσά ήταν κάποιος. Τσάγλι χαρ. Άρα. Κέρδο δετεκτήβε. Ε. Έρθει τα υγεία. Τι έμκαν ραγά ίντερεσες. Ας πίνα. Σχωσάκ μεσίτς πηγούλοι ρεύς. Ίσ τσένα τέριτς καλς. Κι ήμανος. Σεκ ισλέμ ατσένα. Ακάρες με όλη φαϊλία.
რა სიტყვი? აი ეს კაცი. ხო. ხალთან რა. შეგზავნილია. სახეს მალავს. იცის რომ უღებენ. შენ შემთხვევაში როგორ იყო? აი ამ კაცმა. ხო. ზუსტად იცის რა საკეთებს. მე მაშინ არ ვიცოდი. ამან იცის. ადგილი კონსერვაციულია. ცოდნია? იგივე ბინაა, ხო? ბინა არ არის. სასტუმროა. სად არის ეს სასტუმრო? ქალაქ არის. მაგრამ ეგ როდის იყო? როდის? 5. 6 წლის წინ. ალბათ. მაშინ ჯერ კიდევ კარგად ვიყავი. ახლა ვკვდები. სპიდი მაქვს. გოგოლა! რა იყო დედა? მოიტანე ჩქარა. ახლავე დედა, ახლავე. მე ხარ შემიძლია დაგეხმარო რა. დედა. გოგოლა! ახლავე დედი ყო, ახლავე. გოგოლა ჩქარა. ამწუჩი დედა, ამწუჩი. ამწუჩი დედი ყო, ამწუჩი. ჩქარა. ახლავე დედი ყო, ახლავე. ახლავე. ჩქარა. როგორ არის ხალბატონო? ჩაიცისებს ახლა. ასე იცის ხოლმე. 15 წუთიანი ინტერვალებით. მეტი მოდის. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. მადლობთ. კარგად სანდებოდეთ. კარგად სანდებოდეთ, მადლობთ. ნახვამდის. ნახვამდის. ხონინი გიორგი გურასპაული ფიტნეს კლუბი დირექტორი რამის სამარძე გაიხარ ნინი კიდევ ერთხელ ძალიან დამხმარე და დიდი მადლობა კარგი გამარჯობა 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 ჩვენ ახლები ვართ მოგხედავს რა თქმა უნდა მოგხედათ ერთი წუთი დამელოდეთ. ბატონო. გიორგი. ახლები მოვიდნენ. გაესაუბრები. ქალები თუ კაცები? შენ წარმოიქმნე ორი მამაკაცია. ერთი ახალგაზრდა, მეორე შუახნის ძალიან სიმპატიური. აი, უკარ შემოვიდე. კარგი. გიორგი გელოდებაც, აი იქით, მარცხნივ. დიდი მადლობა. გამარჯობა. შეიძლება? მოგძანდით. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. მე გიორგი ვარ. კალე. გამარჯობა. პირველად გავიგე ეს სახელი. ასეთი სახელი თითქმის არ არსებობს. კალისტრატე ცხონებული ბაბუა ჩემს სახელს გამარჯობს. ცნობილი მომღერალი იყო გურიაში. ამიტომაც დავარქვი ჩემს რესტორანს კრიმანჭი. ისე კალეს მიზახები. ესე იგი კრიმანჭულის მეპატრონე ხარ. ახლა ოპერ ქართულ. არა, მაგრამ მოხდა სადღაც თავში მახსოვს. ნუ ძირითადად ქართულ რესტორნებში ეს სახელები არ დომინირებს. თამადა მარანი. შენ და უკარდა ასე შენ. აუცილებლად დაგვატიჟეთ ჩვენს რესტორანში. ენდეთ კალი კონტრაქტის სიტყვა. ჩვენი ერე ჯერჯერობით შემთავაზანდებით, ასე რომ მოდი აკაურ წესები ხელხვანო. კი ბატონო. ნუ ამ ახალგაზრდის ასაკს კითხვა არ ჭირდება. შეგიძლია ნებისმიერ ტრენაჟორზე ივარჯიშო. თქვენ რამდენი წელს ზანდებით? ანუ გაინტერესებს დაგვიწყოს კაუზა. გონებრივია.
Ամուրը խութիս վար, իսե տավուս կացիների տախոգած ուրածուս։ Չվենի է, մայինց ովելի շեմ տխովիսպույս կարեմ ամոց մխոմ։ Կեմորջին էք։ Սյալի են կարգին։ Սյալի։ Սոտ։ Նորմալուր էք է։ Կի, նորմալուր է։ Հան կարգին։ Այս ծնևադալույս պյատը ծարի բարոզը։ Բալախերի նորմալում։ Ծալի կարի։ Աբա հատգոմարելու բաբոտ։ Մին գոներով կալափերը կարգատել։ Շվեները։ Ոտնավ ավաչ կարոտ։ Իպատանուս ադանդե ավիտեն ենք խարիտ։ Այմ ումատե, ոտնավ կիտել, սակմարի սիլա։ Շեղ ամացմոտ։ Ախլավ է Չվենի դարվազիտ կենց գանկար գուլեպաշի է բատանուկ ալիստրատ է։ Սալին, արգին։ Իսեն ակիտի կարդ մեկ ուվրեպի կալես մեզ ախիտ։ Չվենի երի իպոս ես էլ։ Չեմզլի ավիտ ուսը տարվազիտ։ Մոգծոր չեմի մուախլեմ։ Կայի գոգուվա։ Հրդայից ունի ապա։ Ինդեշ են թեն չեմ մողուշվա։ Սալմ է, թավի սուպալիխա։ Դերքով։ Գինդա։ Մակի ես կամի կետեմ։ Միտիսոնց է մի դասացգիսի է, մի գորս սասի գորուլութ համաշեպի։ Սետի գինդի վար հերով։ Հոլի է, մինդի խար, ձելի էր մինդի խար։ Սխոյպիստույս էց խել միսաց ուտոմի։ Հարա, հարա, մարդու մե, մե մարդու։ Աշիրատոմ դամը մսկավս էպ մեծավս։ Հարա, հարա, Բաբիլոնիս խավ։ Չեմի,
холод мне უნდა მეკუთვნოდე. Холод мне. Хо марто შენ არ გეკუთნი არა, ჰერო. ეგრე ფიქრობ? არა. აბა ისე გუთნე. ინგეცილება ლეაში. Сэр, он дайгос. Ардавин топ. Шен. Чеми хар. Браво. А эсэти минти хар. Брзанебели. Ха. Херо. ახლა? ხა? ახლა წადი. შენი დრო ჯერ არ დამდგარა. Боди, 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 боди. Таджехит. აფუცლებია. მოკლედ ეს ადრე რომ მითხარი, ეს არის სამხედრო ფლოტის ბიუჯეტი. ეს სავარაუდო შემოსავალი მისი გაუქმების შემთხვევაში. ეგ კარგია რომ გააკეთებ, მაგრამ ახლა ამაზე ლაპარაკი არ მინდა. კიბოთ, უფრო სერიოზული საქმე მაქვს. გისმენ. ზაუ. ყურადღებით მომისმინე. გისმენ. ზუსტად ვიცი. ეგრევები ხვდებით. თქვენთან დასამალი არაფერი მაქვს. და ის სად არის თორნიკი არ არის? მიჩვენიალ და მოგვიანებით შემოგვიერთეს. აი. ნიკო ტარაქს ათამაშებს. იმის გარდა რა ეგ შეგრით ხედავს თვის. გარეთაც რაღაცეებს ხლართავს. მე დავთობ გავიარეთ. მისი მოქმედების მთელი ხაზი. პატარა ანალიზი გავაკეთეთ და რა?
თავს ჩემ შემცულელად ასაღებს. მთელი რაზგონით აქეთკენ მიდის. ნიც კი გადაწყვეტებულია ჩემზე, ყველასთან თომარობს. ყველას რაღაცებს პირდება. მეცე გრიგორი. რუსეთშიც. ევროპაშიც. და ამერიკაშიც. პირდაპირ. ხადაც ესე ირიბად. შემი ხელისუფლების ალტერნატივოთ ასახებს თავს. გავიგე უთქვამს ისო. ეროს პრეზიდენტობა პოლიტიკური ანომალიაო. რევოლუციის შემთხვევით ლიდერიაო. ასე თქვა, ხო? ანუ ხო? არა, ხტებით რა გონია? ა? და საერთოდ ხტებით რა ხდება? მარიონეტებად თქოსებს. რევოლუციის დროს რომ არ გეოშკაცა, შემცვლელი ნამდვილად ეგიქნებოდა. თვითონ გონია ეს. არა, მართლაც ეგრე იყო. უბრალოდ ჰერო უფრო ნიჭიერი გამბოდგა. ეხლა ხომ უნდა დავშვიდეს და ამიტომაც თვლის რომ ჩვენც მისი თამაშით ვთამაშობთ. ცდილობს წენა არ შეეტყოს. გულწრფელი რომ იყოს, შეატყობდით გაბრაზებას. ალევთ? მე კი. არა. ეს არ ბრაზობს. ეს მოქმედებს. მადლობა. გეთანხმები. აქამდე ადრე იყო. მალე გვიანი იქნება. რაღაც უნდა მოვიფიქროთ. სანამ დაპირისპირება სხვებისთვის დასანახი იქნება. სანამ შეტევაზე გადმოვიდა. სანამ ერთი გუნდი გქვია. და გამოიტიშოს თამაშიდან. წინააღმდეგობები არსებობს. ასეთ საქმეში წინააღმდეგობები არ არსებობს. კი. ავტორიტეტი. უცხოური კოლეგები. და გუნდი. კარგი, გავიაროთ. გუნდი. ეს ვითომ გუნდი მართლა პრობლემაა? და პრობლემა ტიპია. დაგის გუნდი მეტრაკების ნაკრებია. წვირი დაგვიჯდება? რა? აი ზედმეტად რომ არ იხმაურონ და ჰაერი არ გააფუჭონ. მერაბ, რა სიტყვე? მის გარეშე ხმას ვერ მოიგებენ. და ყურადღებას ვინ მიაქცევს? მე მივხედავ. თორნიკე მიხედავს. კი ბატონო. ჩვენ გადავწყვიტავთ. სად? როდის? და როგორ? სად სულ ერთია? თავარია მალე იყოს და მარტივად. თავარია ბეჭვის საფუძველი არ იყოს.
ისე უნდა მოხდეს ყველაფერი, რომ ვისაც ეჭვები გაუჩნდება, პარანოიკა შერაცოს ყველა. მიზეზი ბანალური უნდა იყოს. ისეთი რაც სხვებსაც მოსვლიათ. უბრალო მოქალაქეებს. ავიღოთ უბედური შემთხვევების სტატისტიკა, გადავხედოთ და ვირჩიოთ. ავარია? არა, მერაბ, ავარია არა. პერედოზი. კარგი რა. ნიკო და ნარკოტიკი ვინ დაიჯერებს? მოვიფიქრებთ რამეს. გამარჯობა. გამარჯობა. იკოს რო რამე მოუვიდეს. მისი გუნდის გადმოქაჩვას მარტივად შეძლებ? რამე რომ მოუვიდეს? გააჩნია რა მოუვა. ბანალურად გაზით თუ გაიგუდა, რა? Молодец, парень. Шаг, что не вор. Ага. Говидат, а? Мартиват амохста амоцада. Рахтем. Да игиде. ავტორიტეტი. ეგეთ დროს ეჭვი ყველა ვარიანტში ჩდება. მაგრამ თუ უბედური შემთხვევა ისეთ ვითარებაში მოხდება, რომელიც გახმაურდება და გარდაცვლილს ავტორიტეტ შეულახავს, თან ძალიან შეულახავს. ორიენტაციას გულისხმობ? კარგი. უცხოელები? რუსეთის მხარეს შედაალაგებ. აკაურებს თორდიკები ხედავს. გარეთ მე. სულ ის იყო? ო. მაშინ მეწავა. თუ მინდა მოსაცდებში დამეგოდე. არა. წავა. ეცკი მათე ჩაგვისვეს მერე. საგმარისია. მერე დეტალურად მოიფიქრე ყველაფერი. და ავტოში გააცანი. დეტალებს ჩემები მოიფიქრებენ და მერე გააცნობენ მერეს. ჩვენ შემსრულებლები შევარჩიოთ. კარგით. დღეისათვის საკმარისია. მიხედეთ საქმეს.
ესე. რაკენი. პირდაპირ ჰურას პაულის კაბინეტს უყურებს ვიდეო თვალი. დიმიტრი. შენი პირველი თევზიც გაება. ვინ არის ეს კაცი? პროკურორიც იყო, მოსამართლეც იყო. ეხლა კერძო საადვოკატო ფირმა აქვს. უკეთ როდის როგორ? საგებია. აი ეს ადვოკატი გაცილებით მეტი ზონისა. ხოჩა ხდი მე, ხოჩა. ძალიან კარგი. 8 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნების დღეს საქართველოსი ყველაზე მასშტაბური exit poll ჩატარდება. ტელეკომპანია იმედის და მედია კონსორციუმის მეწოლით მას მსოფლიოში ნომერი პირველი კვლევითი ორგანიზაცია TNS-ი ჩაატარებს. 40-ზე მეტი ქვეყანა, 500-ზე მეტი კვლევა და ევროგაერთიანების არჩევნების exit poll. TNS ევროპა ენტობა. რომელი ხარ? კალევა ბუდა. ვა, კალე. Здравствуйте. Здорово. Давно не виделись. Чао, сэр. Миди, миди. ხუნდა შუდა. აი გარაფერი. სვანაერაც ვერ ვიცხოვრე. მივიჩვიე. ეს კანალი არსებობს კიდე. რა გაინტერესებს გაჩნი? ეს კაცი მაინტერესებს. გეცნობა? არა, არ ვიცი. ეძმეს? გაბო, იქ აღარ ვიცი. ალია არაფერი ნასეთკა ალბათ შეიძლება კასეტები მომეცი იქ ფიგურებს სა საბურთალოს Дорогие мальчики. Надо выкитхо. Маграм ицоде. Информации спаси гайзата. Рамденат гайзата. ერთი ნული მეიმატა. ჩემთვისაც. მე პატარა კაცი ვარ. შუამავალი. რაც ეხება გაბოს, თავისი ტრაგი დაგებს პასუხს. იმიტომაც გაძვირი და მაგისი არ. ვერ ანკაცია შენს
სიბერისთვის ლუკმა გაიჩინა. თანაც კულტურულად არქივს ეძახის არა. ეკუთნის თუ ლუკმა გააჩინა შავი დღისთვის. იჭმევა? კარგი, ფულზე კიდე დავილაპარაკე. ჯუდა, აი ამ კაზე აგენტობის დამადასტურებელი საბუთი მჭირდება. თუ მტკიცებულება არსებობს, მიიღებ კიდევაც. მაგრამ იცოდე, გაბო აღარ ვაჭრობს. რა თანხასაც ითქმის, ის უნდა გადაიხადო. ძვირია, ჯუდა. ძვირია, თორე შენ ჯიბიდან გადის. რა ძვირად იყიდი, უფრო ძვირადაც გაყიდი, ეგრე არ არის? ეხლა სულ სხვა ვითარებაა, ჯუდა. მე პატარა კაცი ვარ, კალე, შუამავალი. რაც გაბომ ჩამძახე, ის ამოგძახე. გაძვირდა ინფორმაცია, აპასნია, ხო გესმის? ჩემი ძმის გამო რომ დამპრესეს და სიტყვა არ დამწდენია, მას მერე მარტო მემენდობა, ეგეც ჩემი ხერია. ცოტა მეც მჩება, მეტი არაფერი. შეთხობა, ჯუდა. ბინით ნუმსჯელო, მაინც ესე ვიცხოვრებ, აქ შინ ვარ. როგორც ნეხვიში ან ნეხვში არა, ჯუდა. თუნდაც. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. ფოტოები შენთან იყოს. ხარაშო, ბალე. Lasse, ehrin çarsaydı.